Liris განსხვისების საქმეზე გიგი უგულავას ადვოკატის შუამდგომლობა დაკმაყოფილებულია შესაბამისად საქმეს საერთაშორისო აუდიტორული კომპანიის დასკვნაც დაერთვება, რომლითაც დასტურდება, რომ 7 წლის წინ რიყის საბაზრო ღირებულებასთან შედარებით მაღალ ფასში არ გამოუსყიდიათ. Სასამართლო პროცესზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, ბრალდებული უგულავა მორიგი პოლიტიკური განცხადებით წარდგა. Ლევან კვატაშიძე აშუქებდა სასამართლოს სტომას დაისახვა პირდაპირ ეთერში გვერდება ლევან, რაში ნარსის განცხადება გააკეთა ამჯერად ყოფილმა მერმა. Iactam ta rogorc aghnishine protsesis dasulebis tanave gigi ugulavam sxdomaze gaaketa politikuri ganxadeba tbilisis qopilma merma shiapasa bolo periodchi kveqanashi ganvitarebuli mavlenebi kerzot gamoexmaura ramdenime dghis tsin tavari prokuraturis mkhridan misi da qopili tanamdebobis pirebis mimart akhali bralis tsardgenas romelits ekheba 2007 tslis 7 noyembris mavlenebs da matchoris telekompaniya imets gigi ugulavam aghnishina rom ambraldebas aks etaderti mizani moaghdinos dghevandelma khelisuflebam kveqanashi shekhnili sotsialur ekonomikuri fonis gada Parvada ასევე შეექმნას გარკვეული სახის შეზღუდვები და გადაადგილება ექს-პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს. Დაახლოებული სოციალური და ეკონომიკური ფონზე იმის გათვალისწინებით, რომ შემოდგომაზე მოხდება არიფეთის გაზრდება, იმის გათვალისწინებით, რომ იზრდება უმუშევრობა, Da, ce ხება საქმის არსებით განხილვას, დღევანდელი პროცესი განახლდა დაცვის შუამდგომლობით, რომელიც დაყენებული იქნა. Ჯერ კიდევ წინასწარმდგომაზე საქმე ეხება კერძო აუდიტორული კომპანიის დასკვნას, ამ დასკვნის მიმართ იმისთვის, რომ მომხდარიყო მტკიცებულებად დართვა, ჰქონდა გარკვეული შენიშვნები ბრალდებას, თუმცა საბოლოოდ მოსამართლემ ეს შუამდგომლობა დააკმაყოფილა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმის არსებითი განხილვის დროს დაცვის მხრიდან მტკიცებულებად იქნება დართული აუდიტორული კომპანიის დასკვნა, რომელიც ეხება რიყის ტერიტორიის საქმეს, კერძოდ როგორც დაცვის მხარე აცხადებს, ამ დასკვნის მიხედვით ირკვევა, თუ რა საბაზრო ღირებულება შეადგენდა რეალურად იმ პერიოდში რიყის ტერიტორია, როდესაც მოახდინა თბილისის მერია მისი ხელმეორედ გამოსყიდვა. დღეს სასამართლომ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა და საქმეზე მტკიცებულებად მიიღო აუდიტორული ექსპერტიზის დასკვნა, რომელთაც დასტურდება, რომ რიყის ტერიტორია, რომელიც გამოსყიდული იქნა მერიის მიერ 2008 წლის დეკემბერში, მის ღირებულებას შეადგენდა მინიმუმ 17 მილიონს და მაქსიმუმ 23 მილიონს. ვითარ ჩვენ ფაქტურად ვაბათილებთ სამხარეულის ექსპერტიზის დაუსაბუთებელ დასკვნას, სადაც საუბარია, რომ რიყის ტერიტორია იმ პერიოდისთვის ღირდა დაახლოებით 10 მილიონი ამერიკული დოლარი. დაცვის მხარე ითხოვდა საგამონაკლისო წესით გარკვეული დოკუმენტაციის, სხვადასხვა დოკუმენტაციის საქმეზე დართვას. ჩვენი პოზიცია იყო, რომ მათ აერჩიათ ამ დოკუმენტებიდან ერთ-ერთი და სასამართლომ სწორედ ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა და ამ ჩამოთვლილ დოკუმენტებიდან დაერთო მხოლოდ ერთი აუდიტორული დასკვნა. დანარჩენ ნაწილში დაცვის მხარეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ეს არის დაცვის მხარეს ფუნდამენტური უფლება, ამას ვერ შეეწინააღმდეგა ვერავინ. იგივე წარმატებით შეიძლება აღნიშნოს საქმეს დაერთოს ნებისმიერი დოკუმენტი. მეორე საკითხია, რა წერია ამ დოკუმენტში შინაარსობრივ. ჩვენ შევალთ თავის დროზე ამ დოკუმენტის შინაარსობრივ განხილვაში და დავადასტურებთ, რომ ეს დოკუმენტი არანაირად ხელს არ აძლევს დაცვის მხარეს. Gigi Ugulava სასამართლო პროცესი უკვე დასრულებულია, დღევანდელ სხდომაზე იხილებოდა ტელეკომპანია იმედის და რიყის საქმის ეპიზოდი, რაზეც გიგი უგულავას გამოძიება ედავება უკანონო შემოსავლების ლეგალიზებას და სხვისი ქონების მართლწინააღმდეგო მითვისებას. Ამ საქმეზე უკვე დაკითხული არის ბრალდების ერთ-ერთი მთავარი მოწმე ჯოზეფ კეი, რომელიც წინა სხდომაზე დაიკითხა. მორიგი პროცესი კი მოსამართლის გადაწყვეტილებით უკვე გაიმართება 2 სექტემბერს. კვატაშიძე საუბრობდა სასამართლო პროცესიდან.